იქნება კიდევ გოლების გატანის შანსი დინამოს. დარტყმა ამასობაში თავიდა. აი ეს არის. რაზე წაუბრობთ? ერიკ ბოტეგინი ყველაზე საყიფათო სწორედ კაპიტანი იყო. მეტოქე გუნდიდან სტანდარტული სიტუაციების დროს დაარტყა და შემდეგ დაამატა კიდეც. ჩავარდა აქ თბილისის დინამოს დაცვის ხაზი 1-1. ძალიან უხეში შეტომა, რომელიც ჩვენმა ფრანგმა ლეგიონერმა დაუშვა. არავინ ხელს არ უშლიდა მარტივად შეეძლო ბურთის გადაგდება და აი ეს ზერელეთ